ლტოლვილთა და განსახლების მინისტრი დღეს ქუთაისში ჩავიდა და 22 ბაგაბაღის შენობაში მცხოვრებ დევნილებს შეხვდა. მინისტრმა იქ მცხოვრებთ მთავრობის ახალი პროგრამა გააცნო. დალი ხომერიკმა აფხაზეთიდან დევნილ ნუცუბიძეების ოჯახში დეტალურად ისაუბრა, ასევე დევნილთა საჭიროებების შემსწავლელი პროგრამის შესახებ. როგორც მინისტრი აცხადებს, ახლა მთავარი პრობლემა, რაზეც სამინისტრო მუშაობს, დევნილებსა და უწყებას შორის კოორდინირებული მუშაობა და კომუნიკაციის გაუმჯობესება. შვიდმეტამდე ოჯახში ცხოვრობს, როგორც ვიცი, დღეს ვიყავით ნუცუბიძეების ოჯახში, სადაც უკვე ავსებდნენ საჭიროებათა კითხვას. მე მოხარული ვარ, რომ სამინისტროს მუშაობა დაწყებული ქონდა ადრე ამ ობიექტზე, სახალხო ცხოვრების პირობების გამჯობესების კუთხე და როგორც ვიცი, ის არის ჩასმული USAID-ის რეაბილიტაციო სიაში. შენობა გადახურეს, წყალი ჩამოდიოდა და ძალიან დიდი რაოდენობით გადახურეს, წყალი არ ჩამოდის, მაგრამ შიგნით არის ძალიან მოსატესებელი, ფაქტობრივად ნორმალურად არის ცხოვრება.